თავი უწდა მესამე. როცა მთავართან დაჯდები სადილად, კარგად დააკვირდი, რა არის შენს წინ და ყელზე დანა მიიბჯინე, თუ მსუნაკი ხარ. ნუ მოისურვებ მის ნუგბარს, ვინაიდან მაცდურია ის პური. ძალღონეს ნუშიალებ სიმდიდრის შეძენას. შეეშვი ამაზე ფიქრს. მიაპყრობ თვალებს და აღარ არის. არწივივით ფრთებს შეისხამს და ცად აფრინდება. ძუნწი კაცის პურს ნუ შეჭამ და მის ნუგბარს ნუ ისურვებ. რადგან როგორც გულში ფიქრობს, ისეთია იგი. ჭამე და სვიო გეტყვის, მისი გული კი შენთან არ იქნება. ნაჭამ ლუკმას ამოარწევ და ამაოდ დახარჯავ თავაზიან სიტყვებს. ბრიყვის გასაგონად ნუ ილაპარაკებ, რადგან აგუჩა დაიგდებს შენს გონივრულ სიტყვებს. ნურც ძველ საზღვარს გადასცდები და ნურც ობელთა მინდვრებზე გადახვალ. ვინაიდან ძლიერია მათი გამომსყიდველი, ის შეგედავება მათ საქმეზე. გული შენი დარიგებას მიაპყარ და ყური შენი ცოდნის სიტყვებს. წრთნას ნუ დაუკავებ ღმაწვილს, წკეპლაც რომ მოსწყო, არ მოკვდება. წკეპლით სცემ მას და შავეთისგან იხსნი მის სულს. შვილო, თუ გული დაგიბრძენდება, ჩემი გულიც გაიხარებს. ჩემი შინაგანიც გამხიარულდება, როდესაც სიმართლეს ილაპარაკებენ შენი ბაგენი. ნურც ცოდვილებისა შეშურდება შენს გულს, არამედ უფლის შიში გქონდეს მუდამ. რადგან არსებობს მომავალი და შენი იმედი არ მოისპობა. შვილო, ისმინე და დაბრძენდი, მიმართე შენი გულის წორ გზაზე. ნურც ღვინის მსმელთა და ხორცით გაუმაწყართა შორის იქნები. ვინაიდან გაღატაკდება ლოთი და ღორმუცელა, თლემა კი ძონძებით შემოსავს მათ. უსმინე მამაშენს, რომელმაც გაგაჩინა და ნუ მოიძულებ დედაშენს, როცა მოხუცდება. ჭეშმარიტება იყიდე და ნუ გაყიდი, შეიძინე სიბრძნე, დარიგება და გონიერება. ლხენით ილხენს მართლის მამა და ბრძენის მშობელი იხარებს მისით. გაიხარონ მამაშენმა და დედაშენმა, მოილხინონ შენმა მშობლებმა. შვილო, მე მომეცი შენი გული და შენმა თვალებმა ჩემი გზები დაიცვან. ვინაიდან ღრმა ურმოა მეძავი და ვიწროჭა უცხო ქალი. ყაჩაღივითაა ჩასაფრებული და კაცთა შორის ორგულებს ამრავლებს. ვინ ოხრავს და ვინ წულს, ვინ დაობს და ვინ ჩივის, ვისა აქვს უმიზეზოდ ჭრილობები და ვისა აქვს ჩაწითლებული თვალები. ვინც გვიანობამდე უზის ღვინოს, ვინც შეზავებული ღვინის საჭაშნიკოდ დადის. ნუ უყურებ ღვინის სიწითლეს, ფიალაში რომ ელვარებს და ლაღად გადადის ყელში. ბოლოს გველივით იკბინება და ასპიტივით იგესლება. შენს თვალებს უცნაურობანი მოელანდება და შენი გული უკუღმართად ილაპარაკებს. და იქნები ზღვის შუაგულსა და ანძის წვერზე მძინარესავით. იტყვი, მცემდნენ და არ მტკიოდა, მირტყამდნენ და ვერ გრძნობდი. გავიღვიძებ და ისევ სასმელს დავუწყებ ძებნას.